რა კონკრეტული გეგმა აქვს რუსთავიორის ახალ გენერალურ დირექტორს შეხვედრა თანამშრომლებთან. 20-21 ივნისის მოვლენები სასამართლოში ორი მოქალაქისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობენ. ტრეფიკინგში ბრალდებული იულია სუსლეკი პატიმრობიდან გათავისუფლდა. საქმე უკრაინის პროკურატურას გადაეცა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე, ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. რუსთავიორის ახალი გენერალური დირექტორი ტელეკომპანიაში კონკრეტული სამსახურების ხელმძღვანელებს ხვდება. პაატასალიას თქმით, მთავარია მაუწყებლობა შეუფერხებლად გაგრძელდეს. საღამოს კი გეგმებთან დაკავშირებით ის ჟურნალისტებს ესაუბრება. განცხადება გააკეთა ტელეკომპანიის იურისტმაც ქეთი ქაშაკაშვილი, ახლა დეტალებს მოგუყვება. ქეთი გისმენთ. რუსთავიორის გენერალური დირექტორი პაატასალია უკვე რამდენიმე საათია იმყოფება ტელეკომპანიაში. ცოტა ხნის წინ მან გააკეთა კიდევ ერთი კომენტარი და თქვა, რომ უკვე შეხვდა ფინანსური სამსახურის უფროს, ასევე ადამიანური რესურსების მართვის სამსახურის უფროს. როგორც პაატასალია აცხადებს, მან მიიღო მათგან ინფორმაცია კომპანიის სტრუქტურასთან დაკავშირებით, ასევე ტელეკომპანიის მუშაობის სპეციფიკასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებს, როგორც პაატასალიამ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, მათთან შეხვედრა არის დაგეგმილი დღის ბოლოს. როგორც უკვე აღნიშნე, განცხადება გააკეთა არხის იურისტმაც დიმიტრი საძაგლიშვილი ამბობს, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრება რეალობას ვერ შეცვლის, თუმცა მისივე თქმით, ეს არ ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება არ გასაჩივრდება, ეს გადაწყვეტილება ახლა უნდა მიიღონ არხის უკვე ყოფილმა მფლობელებმა. შევხვდი ფინანსური სამსახურის უფროს ირაკლი ნიჟარაძეს და HR-ის უფროს თამილა გველესიანს. თამილასთან მქონდა საკმაოდ ხანგრძლივი და კარგი საუბარი. მან ისაუბრა კომპანიაში არსებულ სულისკვეთებაზე, ისაუბრა ზოგადად გამაცნო სტრუქტურა კომპანიის ფინანსისტებთან, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არ არის შეხვედრა, ცოტა მოგვიანებით შევხვდებით და საღამოს დავგეგმეთ უკვე შეხვედრა, მას მერე რაც საინფორმაციო გამოშვებები დასრულდება, უკვე ყველა ჟურნალისტთან. მას შემდეგ რაც სახელმწიფომ გუშინ შესაშურისის სწრაფით დაარეგისტრირა ქიბარხალვაშის წილებზე საკუთრების უფლება და პლუს შეიცვალა გენერალური დირექტორი, ამან ფაქტობრივად აზრი გამოაცალა დიდ პალატაში გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილების მომავალში აღსრულებას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება არ უნდა გასაჩივრდეს, ეს არის ყოფილი დამფუძნებლების მისაღები გადაწყვეტილება და ალბათ ისინი გაასაჩივრებენ ამას დიდ პალატაში. ვინაიდან ეს გარკვეულ დროს საჭიროებს, დიდი პალატის მიერ გადაწყვეტილების მიღების დროს რა მდგომარეობა იქნება რუსთავიორში და საერთოდ იარსებებს თუ არა ეს კომპანია, ჩემთვის ამ მომენტში არის გაურკვეველი და შესაბამისად ვფიქრობ, რომ შესაძლოა სახელმწიფოს გუშინდელმა მოქმედებამ საერთოდ აზრი დაუკარგა დიდი პალატის მომავალში მისაღებ გადაწყვეტილებას. დღეს საღამოს დაახლოებით 10 საათისთვის შეხვდება არხის გენერალური დირექტორი ჟურნალისტებს და როგორც პაატასალიამ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ის ეცდება, რომ მათ ყველა შეკითხვას გასცეს პასუხი. მადლობა ქეთი ქაშაკაშვილი იყო პირდაპირ ეთერში. ირაკლი ოქრუაშვილი რუსთავიორისთვის დავას იწყებს. მისმა ადვოკატმა სასამართლოში განცხადება შეიტანა და ქიბარხალვაშის მიერ საჯარო რეესტრში რუსთავიორის დარეგისტრირებულ წილებზე ყადაღის დადება მოითხოვა. როგორც ოქრუაშვილის წარმომადგენელი აცხადებს, გადაწყვეტილება იმის გამო მიიღეს, რომ ხალვაშმა წილები არ გაასხვისოს. მომავალ კვირაში კი ადვოკატი სარჩელს ტელეკომპანიის ოქრუაშვილისთვის გადაცემის მოთხოვნით წარადგენს. ინტერესების დამცველის განმარტებით ოქრუაშვილმა 2004 წელს რუსთავიორის 100%-იანი წილი შეიძინა და ქიბარხალვაშზე როგორც მის წარმომადგენელზე გააფორმა, რასაც 2010 წელს გაფორმებული ხელშეკრულება ადასტურებს. განცხადება დაფუძნებულია ქიბარხალვაშსა და ირაკლი ოქრუაშვილის შორის 2010 წლის 4 ნოემბერს დადებულ შეთანხმებაზე, სადაც ერთმნიშვნელოვნად არის მითითებული, რომ რუსთავიორის წილი შეძენილი იქნა ირაკლი ოქრუაშვილის მიერ ქიბარხალვაშის სახელით. კისრულობს ვალდებულებას, რომ ირაკლი ოქრუაშვილთან შეთანხმების გარეშე არ ქონდა უფლებამოსილება განეხორციელებინა გარკვეული მოქმედებები. სამმა ექსპერტმა დაადასტურა ამ დოკუმენტის ნამდვილობა, მათ შორის პარიზის სააპელაციო სასამართლოს ექსპერტმა, თუმცა საქართველოში დაინიშნა კიდევ ერთი დამატებითი ექსპერტიზა სამხარეულის საექსპერტიზო ბიუროში, მაგრამ როგორც ირონიულად არ უნდა ჟღერდეს, ბატონი ხალვაშ რატომღაც გახავს ხელოვნურად დრო და იგი არ ცხადდება
სამხარაულში, რათა დატოვოს ხელმოწერის შესაძლებელი ნიმუშები. მე მაქვს ნანახი პირადად შეთანხმება, რომელიც ოქრუაშვილსა და ქიბარხალვას შორის არის გაფორმებული. ეს შეთანხმება სხვათა შორის ჩვენ საქმეზე წარვადგენთ უზენაეს სასამართლოში, ჯერ კიდევ 2016 წელს და აქედან გამომდინარე მაქვს ეს დოკუმენტი ნანახი. იმ შემთხვევაში თუ ეს შეთანხმება ვალიდურია და ორივე მხარის მიერ არის ნამდვილად ხელმოწერილი, ამის სამართლებრივი საფუძველი არსებობს. ჩვენ თავიდანვე დავაყენეთ ამასთან დაკავშირებით სასამართლოში პოზიცია, რომ არის გაყალბებული დოკუმენტი. მაშინ ითხოვდა ფულადი მოთხოვნა ქონდა, თითქოს მან 7 მილიონი დოლარი ასესხა ქიბარხალვაშს და ქიბარხალვაში თითქოს ადასტურებდა ამას. მეორე ნაწილი იყო ხელშეკრულების რუსთავი ორთან დაკავშირებით, თითქოს ყველა უფლება ეკუთვნოდა ირაკლი ოქრუაშვილს. გუშინდელი დღე და სტრასბურგის გადაწყვეტილება არის კიდევ ერთი დასტური, რომ ნაციონალური მოძრაობის და სააკაშვილის რეჟიმის დროს არ ჰქონდა სამართლებრივი სახელმწიფო ადგილი ჰქონდა ადამიანების მკვლელობას, საკუთრების ხელყოფას. ეს არის მოცემულობა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტებს განუცხადა. მამუკა ბახტაძის თქმით, რუსთავი ორის საქმეზე არც ერთ ეპიზოდში სტრასბურგის სასამართლომ ხარვეზი არ დაადგინა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობის და სააკაშვილის რეჟიმის დროს ჩვენ არ გქონდა სამართლებრივი სახელმწიფო ადგილი, გქონდა ადამიანების მკვლელობას, ადამიანების სიცოცხლის ხელყოფას, საკუთრების ხელყოფას, ადამიანების წამებას. ეს არის მოცემულობა. რაც შეეხება რუსთავი ორის საქმეს, მის არც ერთ ეპიზოდში სტრასბურგის სასამართლომ ხარვეზი არ დაადგინა. ამასთან ერთად გუშინდელი დღე იყო კიდევ ერთი გამოხატულება იმისა, რომ ჩვენ გვაქვს საქმე ფსევდო დემოკრატიულ ძალებთან, რომლებიც წლების განმავლობაში ამტკიცებენ, რომ მათი მთავარი მიზანი გახლავთ საქართველოს ევროპული გზა. და ეს კიდევ ერთხელ აღმოჩნდა, რომ არის ფარსი. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხილეთ, როგორ ცდილობს ნაციონალური მოძრაობა ჩირქი მოსხოს იმ მთავარ პრინციპებს და ფასეულობებს, რომელსაც ეფუძნება ევროპული დემოკრატია. ევროპამ საქართველოსთვის უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო. ასეთია პრეზიდენტის გამოხმაურება სტრასბურგის გადაწყვეტილებაზე. განცხადებაში წერია, რომ ევროპულმა სასამართლომ აღიარა საქართველოს სასამართლოს მიუკერძოებლობა და მისი გადაწყვეტილებების სამართლიანობა, რითიც ნდობა გამოუცხადა მართლმსაჯულების სისტემას. ეს ნდობა ძლიერ საფუძველს უქმნის სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღის წამოწყებას და შესაბამისად ჩვენი დემოკრატიის გაძლიერებას. მიღებული გადაწყვეტილებებით სტრასბურგის სასამართლო კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ორ პრინციპს, რომელზეც დგას დემოკრატია და ევროპა. კერძო საკუთრებისა და ადამიანის სიცოცხლის ხელშეუხებლობა. ჯერა რომ საქართველოში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებებს როგორც ერთ-ერთ მთავარ დემოკრატიულ პრინციპს საფრთხე არ დაემუქრება, ვკითხულობთ სალომე ზურაბიშვილის განცხადებაში. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს აფასებენ დეპუტატები. მართლგუნდში ამბობენ, რომ ევროპულმა სასამართლომ საქართველოს სასამართლოს დამოუკიდებლობა დაადასტურა. ოპოზიციის შეფასებით სტრასბურგის გადაწყვეტილება მედიის თავისუფლებას საფრთხეს უქმნის. ევროპულ საქართველოში მიაჩნიათ, რომ დავა უნდა გაგრძელდეს. ის რომ რუსთავი ორის საკუთრების შეცვლის უკან ბიძინა ივანიშვილი დგას, ამაში ეჭვი არ ეპარება მათ შორის ბიძინა ივანიშვილის მომხრეებსაც, რომლებიც ახლა ირონიული და ცინიკური სახით გვიცხადებენ, რომ თითქოს აქ არანაირი ინტერესი ქართულ ოცნებას და ივანიშვილს არ აქვს და უბრალოდ საქმე კერძო პირებს შორის საკუთრების შესახებ დავას ეხება. რუსთავი ორის სარედაქციო პოლიტიკა არის ივანიშვილის მთავარი სამიზნე და მას არ უნდა რომ ქვეყანაში არსებობდეს კრიტიკული აზრი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ მედია საშუალებები იყოს ობიექტური, რაც შეიძლება მეტი იყოს კრიტიკული მათ შორის ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ და ეს სპექტრი იყოს რაც შეიძლება ფართო. ისევ დემოკრატიის განვითარებას და ხელისუფლების ფორმაში ყოფნას უწყობს ხელს. ის რომ ახლა ჩვენ ილუზია შევქმნათ რომ ყველაფერი კარგად არის ქვეყანაში, ამისთვის დამერწმუნეთ ახლა თვითონ პირიქით აუცილებლად უკუ რეაქციას მიიღებს ხელისუფლება და არც ერთ ჭკვიან ხელისუფალს არ აქვს იმის სურვილი რომ ჩაახშოს თქვათ სიმართლის თუ ობიექტურობის ხმა, ვისაც მართლა თავის ქვეყნის განვითარება.
გაერთიანებული ოპოზიცია გამოეხმაურა ასევე სტრასბურგის გადაწყვეტილებას, მათი თქმით, მათ ეჭვი არ შეაქვთ ევროპული სასამართლოს მიღებულ გადაწყვეტილებაში, თუმცა მათ მიაჩნიათ, რომ სასამართლომ ვერ გაითვალისწინა პოლიტიკური მდგომარეობა. არასოდეს არ შეგვიტანია ეჭვი ევროპული სტრუქტურების ობიექტურობაში, მაგრამ ისიც გასაგები არის, რომ სტრასბურგის სასამართლო პროცედურული ასპექტების განხილვისას ვერ გაითვალისწინებდა ჩვენ სახელმწიფოში არსებულ კონტექსტს. და ვერ გაითვალისწინებდა ალბათ იმასაც, როგორ ისარგებლებდა ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ამ გადაწყვეტილებით. და შედეგად ვღებულობთ იმას, რომ დამოუკიდებელი, ობიექტური, თავისუფალი სიტყვის სადარაჯოზე მდგომი ტელევიზია ხელში ჩაუვარდა ოლიგარქატს. სტრასბურგის გადაწყვეტილებას ვაზაგაშვილის საქმეზე ოჯახის ადვოკატები გამოეხმაურნენ, მათი განცხადებით წლების მანძილზე ზურა ვაზაგაშვილის ოჯახს ავიწროვებდნენ და თავარი სიმართლის დამტკიცება იყო. გაგი მოსიაშვილის თქმით, ვაზაგაშვილის სიცოცხლის ხელყოფა უნდა გახდეს მაგალითი, თუ როგორ არ უნდა მოიქცნენ სახელმწიფო მოხელეები. გადაწყვეტილება შეაფასა იური ვაზაგაშვილის დამაც. წინა ხელისუფლების რეჟიმის მსხვერპლებზე ისაუბრა. საინტერესო განმარტებები. აშკარა იყო, რომ სახელმწიფოს ხელისუფალთა მხრიდან, ამ შემთხვევაში საჯარო მოხელეების მხრიდან აშკარად იყო კანონმდებლობის უხეში და არსებითი დარღვევა და ისეთი აბსოლუტური უფლების ხელყოფა, როგორც არის სიცოცხლის უფლების ხელყოფა. ამიტომ ჩვენი მოლოდინი იყო ის, რაც დაადასტურა და დაწერა სტრასბურგის სასამართლომ. ადამიანი ისე ჩაცხრილეს კორტების ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, რომ მისი სახელი და გვარიც არ იცოდნენ. ნახოს გაიგოს საზოგადოებამ ხალხმა, ვისაც ეჭვი ეპარებოდა ჩემი ძმისშვილის უდანაშაულობაში და მიხვდებიან, რომ ეს ყველაფერი იყო ნაციონალური მოძრაობის რეპრესიული პოლიტიკა და ასე უმოწყალოდ ხოცავდნენ ქუჩაში. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას რუსთავიორისა და ვაზაგაშვილის საქმესთან დაკავშირებით იურისტების ნაწილიც აფასებს. უფლებადამცველის გელა ნიკოლაიშვილის განცხადებით, ევროპის სასამართლომ პირადად თქვა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი უკანონოდ და უსამართლოდ იქცეოდა. მისივე განცხადებით, სტრასბურგის სასამართლოს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება მისთვის მოსალოდნელი იყო. სტრასბურგის სასამართლომ რა გადაწყვეტა, რომ საქართველოს სასამართლოებმა, ყველა ინსტანციის სასამართლოებმა კანონით გათვალისწინებული ნორმები დაიცვეს, არავითარი უკანონობა და უსამართლობა არ ჩაუდენიათ და ეს უნდა იყოს ძალაში. ის შეჩერება მოხსნილია მისი აღსრულების, არ დარღვეულა არანაირი საკუთრების უფლება, არ დარღვეულა არანაირი გამოხატვის თავისუფლება. 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული ორი პირის მიმართ სასამართლო აღკვეთი ღონისძიების გამოყენების საკითხზე მსჯელობს. ბრალდების მხარე მათ ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობაში ადანაშაულებს. პროკურორის ინფორმაციით, ბრალდებულები მონაწილეობდნენ ჯგუფურ ძალადობაში და სხვადასხვა იარაღის გამოყენებით თავს ესხმოდნენ სამართალდამცველებს. გიორგი კობერიძეს სასამართლოდან ჩავრთავთ ახლა ღია ეთერში. გიორგი, გისმენთ. ამ წუთებში მოსამართლე ნინო ჩახნაშვილი გადაწყვეტილების მისაღებად სათათბიროდ არის გასული. შესაბამისად, რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, რა სახის აღკვეთ ღონისძიებას გამოიყენებს სოსო ბაჯელიძეს და ასევე ცოტნე ცოტნიაშვილის მიმართ, რომლებიც 20-21 ივნისის პარლამენტთან გამართული აქციის მონაწილეები იყვნენ. ბრალდების მხარე მსხდომაზე წარადგინა შუამდგომლობა, რომ ისინი ითხოვენ მათ მიმართ პატიმრობის გამოყენებას, რადგანაც როგორც საქმის პროკურორი ამბობს, არსებობს მოწმეებზე ზემოქმედების და ასევე მიმალვის რისკები, რასაც არ ეთანხმებიან ადვოკატები და ისინი ამბობენ, რომ ეს საფრთხეები არ არსებობს და ასევე ისინი არ ეთანხმებიან წარდგენილ ბრალდებას. ცოტნე ცოტნიაშვილი არ აღიარებს ამ წარდგენილ ბრალდებას და როგორც ის ამბობს, პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენებისას ის დაკავებული იყო, რომ სამართალდამცველების მიერ მიყენებული დაზიანებების შედეგად აქციის მონაწილეები ტერიტორიიდან გაერიდებინა და გადაერჩინათ ისინი, ხოლო როგორც ერთ-ერთმა ბრალდებულმა სოსო ბაჯელიძემ განაცხადა, მან მიიღო დაზიანებები და აქვს ნაიარევი ამ აქციაზე და უკვე შემდეგ ემოციური ფონზე ის ცდილობდა ერთ-ერთი სამართალდამცველისთვის ჩაფხუტის წართმევას. ეს განცხადებები გააკეთეს თავად ბრალდებულებმა, რაც შეეხება მხარეების პოზიციას, როგორც გითხარით, აღკვეთის სახით გირაოს შეფარდებას ითხოვენ ადვოკატები 4000 ლარიანი და ასევე 5000 ლარის ოდენობით.
პროკურატურაც და შინაგან საქმეთა სამინისტრო რა კადრებიც უნდა იმ კადრებს გაავრცელოს, მაგრამ მოდი რეალური კადრები გამოაქვეყნოს რა. რეალური კადრები რო გამოაქვეყნოს, ჩემი დაცვის შეყუპი პიროვნება, აი, ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ გმირია. ერთი გმირი, რომელმაც რამოდენიმე არასრულწლოვანი სიცოცხლე გადაარჩინა. და მან თქვა ესეთი რაღაცა, თუ ამის გულისათვის საქართველოს სიყვარულის გულისათვის და იმის გულისათვის, რომ პატარა ბავშვები გადავარჩინე, დამნაშავე ცნობებს ადავარ, თუნდაც დამხრიტონო. საკუთრების სახით მოთხოვნილი არის პატიმრობა. წარმოადგენელი გახლავთ მტკიცებულებათა ერთობლივება, რომელიც საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისათვის, რომ ბრალდებულმა ჩაიდინეს ბრალად შეწყვილ დანაშაულებრივი ქმედება. აღნიშნული გახლავთ მოწმეთა გამოკითხვის ოქმები, საგამოძიებო მოქმედების ოქმები, ვიდეო ჩანაწერი, ასევე ექსპერტიზის დასკვნები, ასევე საქმეში წარმოდგენილი გახლავთ სხვა მტკიცებულებები, მიგვაჩნია, რომ ორივე ბრალდებულის მიმართ აკვეთი კონსტიტუციის სახით გამოყენებული უნდა იქნას პატიმრობა. დაახლოებით 1 საათის წინ კი აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდა, ასევე 20-21 ივნისის მოვლენებისას აქციის მონაწილე ერთ-ერთ პირს ლევან ჯიქურის აღკვეთ ღონისძიებაზე სასამართლოს ხდომა ჩატარდა ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში. ის ამ კლინიკაში, როგორც მისი ადვოკატი ამბობს, მოათავსეს მას შემდეგ, რაც ის შეუძლოდ გახდა მისი დაკავების შემდეგ. ასევე ადვოკატის ინფორმაციით აღკვეთ ღონისძიებაზე მსჯელობის დროს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა და შესაბამისად გამოცხადდა შესვენება. ისინი ითხოვდნენ ასევე აღკვეთ ღონისძიების სახით გირაოს გამოყენება, თან საერთოდ მის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა შეწყვეტილიყო, თუმცა საბოლოო ჯამში მოსამართლემ ბრალდების მხარის პოზიცია გაითვალისწინა და მას პატიმრობა შეეფარდა. ოჯახის ერთადერთი მარჩენალი მეუღლე ყავს ძიმე დაავადებული, რომელსაც არაერთი ოპერაცია აქვს ჩატარებული და დაგეგმილია სექტემბრისთვის ერთ-ერთი სერიოზული ოპერაცია და ასევე მის კმაყოფაზე რომ იმყოფება მისი მეუღლის დედა და ისიც ცუდად არის და მის კმაყოფაზე არც ეს არ გაითვალისწინა. ასევე არ გაითვალისწინა ის გარემოებაც, რომ საქმეში არ არის საკმარისი მტკიცებულებები იმისა, რომ ჩემი დაცვის ქვეშყოფმა ჩაიდინა დანაშაული, რაშიც მას ბრალი ედება, თუმცა მე მოვითხოვ, რომ არც ერთი აღკვეთი ღონისძიება არ ყოფილიყო გამოყენებული, მაგრამ ასევე ალტერნატივის სახით მოვითხოვე გირაო, თუმცა არც ეს არ გაითვალისწინა სასამართლომ. ექიმების რეკომენდაციით და დასკვნით ბრალდებულის მდგომარეობა დღეის მდგომარეობით დამაკმაყოფილებელია, არ საჭიროებს რაიმე განსაკუთრებულ სამედიცინო ჩარევებს. რაც შეეხება აღკვეთ ღონისძიებას, მოგახსენებთ, რომ სასამართლომ გაიზიარა ბრალდების ხარის შუამდგომარეობა და დააკმაყოფილა იგი. მიიჩნევა, რომ არსებობდა ბრალდებულის მხრიდან ახალი დანაშაულის მიმალვისა და მტკიცებულებათა მოპოვებისათვის ხელშეშლის საფრთხეები. პაციენტის მდგომარეობა შემოცვლის შემდეგ მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. რჩება მხოლოდ სუბიექტური ჩივილი მარჯვენა უკაცრავად მარცხენა ხელფეხში მოძრაობის შეზღუდვით, რომელიც ჩატარებული კვლევებით არ დასტურდება, თქვათ, რაიმე კეროვანი დაზიანებით გამოწვეული სიმპტომი. კვლევები გრძელდება, მკურნალობა სიმპტომური გრძელდება, მხოლოდ პაციენტის მდგომარეობა ამ წუთისთვის არის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელი, ბუნებრივი ემოციური ფონი ახლავს ამას ყველაფერს, მაგრამ მდგომარეობა არის სტაბილური. როგორც გითხარით, აღკვეთ ღონისძიებაზე მოსამართლე გადაწყვეტილებას რამდენიმე წუთში გამოაცხადებს. 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ამ დროისთვის 15-მდე პირი არის პასუხისგებაში, სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემული, მათ შორის აქციის მონაწილეები, 2 სამართალდამცველი და ასევე დეპუტატი ნიკა მელია. მადლობა გიორგი, სასამართლოდან გიორგი კობერიძე საუბრობდა. ტრეფიკინგში ბრალდებული იულია სუსლიაკი პატიმრობიდან გათავისუფლდა. საქმე განსახილველად უკრაინის პროკურატურას გადაეცა. საქმის პროკურორების თქმით, იმის გამო, რომ საქმეზე არსებული მტკიცებულებების უმეტესობა იყო უკრაინაში და ქართულ მხარეს მოთხოვნის მიუხედავად ის არ გადაეცა, გამოძიება მიიღო გადაწყვეტილება საქმეზე ძიება უკრაინის პროკურატურისთვის მიეცა. თავის მხრივ იულია სუსლიაკის ადვოკატს მოლოდინი აქვს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს ხელახლა დააკავებენ. ეს გაყალბებული საქმეა, რომლის საშუალებითაც რიგი მაღალჩინოსნებით ცდილობენ ქულები დაიწერონ. ამის გარანტიას გაძლევთ. ისინი აუცილებლად აგებენ პასუხს. მალულად, ფარულად, ჩემგან და ბრალდებულისგან საქართველოს გენერალური პროკურატურის 2 პროკურორის თეა გეორგაძის და მარიამ გოგორელენის მიერ სასამართლოში შემოტანილი იქნა შუამდგომლობა სისხლის სამართლებრივ საქმეზე, სისხლის საქმეზე იულია სუსლიაკის მიმართ, რომლითაც მოითხოვეს შეფარდებული აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გაუქმება. ჩაფიქრებული აქვთ
არა შეცვლა, არამედ გაუქმება. ჩაფიქრებული აქვს, რომ იულიას უსლიაკი ხელახლა დააპატიმრა და ეხლა უკვე რამდენიმე მუსკულებიანი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი მელოდება გარეთ და ჩასვლა თვითურინავში და გაამგზავრონ უკრაინაში ყოველგვარი კანონმდებლობის დარღვევით. ვინაიდან მტკიცებულების უმეტესი ნაწილი ინახება უკრაინაში, ბრალდებამ გამოძიების მიმდინარეობის დროს მიმართა უკრაინას ორჯერ მტკიცებულებათა გადმოგზავნის მოთხოვნით შესაბამისი სამართლებრივი დახმარების შესახებ შუამდგომლობით, თუმცა ამ ეტაპისთვის ეს მტკიცებულები საქართველოს მხარეს არ მიგვიღია. ამიტომ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საქმე გადაიგზავნოს უკრაინის გენერალურ პროკურატურაში, ვინაიდან მტკიცებულები, როგორც ეს არის წერილობითი მტკიცებულები, აგრეთვე მოწმეთა ბაზა იმყოფება უკრაინაში და სწრაფი მართლმსაჯულების განხორციელების მიზნით მიზანშეტონილი იქნა მიჩნეული, რომ საქმე გადავაგზავნოთ უკრაინაში. უზენაესი სასამართლოს უვადოდ გასამწესებელ მოსამართლეთა მსურველობის მოსმენა გრძელდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. გასაუბრება 3-დან 1-მა უკვე გაიარა. რა ხდება ამ დროისთვის, ამას ვაკო ურმოცაძე კვეთვის ღია ეთერში. ვაკო, გისმენთ. ლიზა, ამ წუთებში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები კითხვებს უსვამენ მერაბ გაბინაშვილს, რომელიც სააპელაციო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა პალატის თავმჯდომარეა და ის ასევე იმყოფებოდა იმ 10 კაციან სიაში, რომელიც საბჭომ დეკემბერში პარლამენტს წარუდგინა და რომელსაც აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. ძირითადი შეკითხვები მერაბ გაბინაშვილთან ჰქონდათ სხვადასხვა მაგალითებთან დაკავშირებით, ასევე ხანგრძლივი საუბარი შეეხო სიცოცხლის უფლებას და მერაბ გაბინაშვილმა თქვა, რომ უფრო დიდი უფლება ვიდრე სიცოცხლე არ არსებობს, თუმცა არსებობს ამ უფლების შეზღუდვის სხვადასხვა გზებიც. ამ წუთებში მერაბ გაბინაშვილს კითხვას უსვამს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი და ნაზი ჯანეზაშვილმა თქვა, რომ ძირითადი შეკითხვები მას ექნება იმ პერიოდთან დაკავშირებით, რა პერიოდის განმავლობაშიც მერაბ გაბინაშვილი იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი. ის მედეგი უნდა იყოს. ის უნდა იყოს კაცრით საჭიროების შემთხვევაში, ის უნდა იყოს უემოციოდ საჭიროების შემთხვევაში, ის უნდა იყოს რაფინირებული, ის უნდა იყოს გაწონასწორებული. აი ეს წარმომიდგენია, მოკლედ რომ თქვენ, კარგი მოსამართლე, აი ამ თვისებების მატარებელი უნდა იყოს ჩემი აზრით და რაც ყველაზე კიდევ ერთ-ერთი რაც ყველაზე მთავარია, თვითონ უნდა იყოს ბუნებით კეთილსინდისიერი. უყურებთ საკითხს სამწლიან გამოსაცდელი ვადის არსებობის შესახებ და აი როცა ეს კანონი არსებობდა, თვითონ თქვენ იყავით კონკრეტულად სამწლიან გამოსაცდელი ვადის დანიშნული. აი იმ საკითხს, აი ამ პერიოდს როგორ აღწერთ და აი მაშინ რა იყო თქვენი ხედვა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. დათქმა იქცა წესად. ამაზე მე მქონდა პროტესტი. ყოველთვის ვამბობდი, რომ მოსამართლის დანიშვნა 3 წლის ვადით, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ ასევე შესაძლებელია პირდაპირ უვადოდ დანიშნოთ მოსამართლეები, რომელიც რატომღაც არ ხორციელდებოდა. მოსამართლე, რომელსაც აქვს გარკვეული გამოცდილება და როგორც ვიცით, 3 წელი ჩაითვალა საკმარის გამოცდილებად იმისათვის, რომ მოსამართლე დაინიშნოს შემდეგ უვადოდ. პირველად როდესაც შემოდის სასამართლო სისტემაში, შესაძლებლია და მით უმეტეს ის, როდესაც იუსტიციის უმაღლესი სკოლა აქვს გავლილი და ის ინიშნება, შესაძლებელია, რომ და უნდა დაინიშნოს. ეხლა ვთვლი, რომ უნდა დაინიშნოს. გამოსაცდელ ვადაში, იმიტომ რომ კანონმდებლის ნებაც ასეთია და კი ბატონო დაინიშნოს გამოსაცდელ ვადაში, მაგრამ რა უხერხულობა შეიძლება ეს ქმნიდეს. და ეს თეორიულად შეიძლება ქმნიდეს ამ უხერხულობას, მაგრამ მე ვთვლი, რომ უკვე დანიშნულ თუნდაც 3 წლის ვადი დანიშნულ მოსამართლეს ეს არ უნდა უქმნიდეს უხერხულებას. იუსტიციის უმაღლესი საბჭო დღეს კიდევ ერთ კანდიდატს გაესაუბრება. ამის შემდეგ საბჭოში 5 საათზე ჩანიშნული არის სხდომა, სადაც დღის წესრიგით გათვალისწინებული 3 საკითხი უნდა განიხილონ. ერთ-ერთი საკითხი იქნება მოსამართლეების შიდა ინსტანციებს შორის გადაადგილება. მადლობა ვაკო ორმოცაძე იყო პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო ორგანიზაცია აირაი მორიგი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. კითხვაზე ვის მისცემდით მას კვირას რომ არჩევნები იყოს, გამოკითხულთა 26% ქართულ ოცნებას, 22% ნაციონალურ მოძრაობას, 7% ევროპულ საქართველოს, 5% პატრიოტ ალიანს, ასევე 5% ლეიბორისტულ პარტიას მისცემდა ხმას. გამოკითხულთა 22%-მა კი არ იცის ვის სასარგებლოდ გააკეთებდა არჩევანს, 6% კი არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ დაუჭერდა მხარს. აირაიმ საკუთარ კვლევაში კონკრეტული პოლიტიკოსების რეიტინგიც გამოიკვლია, სადაც დავით ბაქრაძე, კახა კალაძე და გრიგოლ ვაშაძე ლიდერობენ. რეიტინგის სათავეში ევროპული საქართველოს ლიდერი დავით ბაქრაძეა, რომელსაც დადებითად 59% აფასებს. მეორე ადგილს 59%-ით თბილისის მერი იკავებს კახა კალაძე და მესამე პოზიციაზეა ნაციონალური მოძრაობის წევრი 58%-ით გრიგოლ ვაშაძე. ბიძინა ივანიშვილი მე-11 ადგილზეა. 35% დადებითი შეფასებით, 57% უარყოფით
სწრაფით, არ ვიცი 8%. შეკითხვა დაისვა ასევე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებაც. გამოკითხულთა დიდი ნაწილი 28% ვადამდელი არჩევნების ჩატარების მომხრეა. გამოკითხვის კიდევ ერთი ნაწილი ნატოში გაწევრიანებას ეხება, რომლის შედეგების თანახმად მომხრეთა რაოდენობა ამჯერად შემცირებულია. კერძოდ, ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციას სრულად გამოკითხულთა 59% უჭერს მხარს. საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა საზოგადოებრივი აზრის კვლევა ქვეყნის მასშტაბით 20 მაისიდან 11 ივნისის ჩათვლით ჩაატარა, ჯამში 1500 ადამიანი გამოიკითხა. კვლევის ცდომილება 2%. აღნიშნულ კვლევას უკვე მოჰყვა პოლიტიკოსების მხრიდან შეფასებები. დღეს ჩვენი საზოგადოების უფრო დიდი ნაწილი მხარს უჭერს ოპოზიციურ პარტიებს, ვიდრე ხელისუფლებას და ხელისუფლების რეიტინგი არის მკვეთრად დაცემული, მით უმეტეს რომ ეს ხდება გავრილოვის სისხლიანი ღამის ღამემდე არის კვლევა ჩატარებული, რაც ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ პრაქტიკულად ქართულ ოცნებას გამოცდილი აქვს ლეგიტიმურობა და ხვალ რომ ჩატარდეს არჩევნები, ის ვერ შეინარჩუნებს ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ვერ შეინარჩუნებს ძალაუფლებას. ერთადერთი გზა და სწორი გზა დემოკრატიის, რაც ჩვენთვის არის ყოველთვის მისაღები, ეს გახოთ არჩევნები, როდესაც განისაზღვრება საბოლოოდ ის პოლიტიკური რეიტინგები, ანუ კონკრეტული პარტიისთვის მიცემული თუ პოლიტიკური ფიგურებისთვის მიცემული ხმა. ეს არის ჩვენთვის საბოლოო ამოცანა. შეიძლება ხო, თვითონ ამ რეიტინგებთან მიმართებაში ძალიან ხშირად ისინი არ ემთხვევა სწორედ აი ამ საბოლოო ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ტესტს, ანუ არჩევნების შედეგებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის და ბიზნესის ფაკულტეტის პროფესორ-მასწავლებლების ნაწილი დეკან გიორგი ღაღანიძეს უპირისპირდებენ. ისინი კლანურ მმართველობაზე და კორუფციაზე მიუთითებენ. მაღლივი კორპუსის წინ დღეს საპროტესტო აქციაც გაიმართა. პროფესორების განცხადებით, გიორგი ღაღანიძე უნივერსიტეტის ყოფილი და ახლანდელი რექტორების გუნდის წევრია და ფაკულტეტზე მათ ინტერესებს ატარებს. აქციის მონაწილეების განმარტებით, ამ კლანის ნების გარეშე უნივერსიტეტში და მათ შორის ეკონომიკის და ბიზნესის ფაკულტეტებზე თანამდებობაზე არც ერთი ადამიანი არ ინიშნება. თავად გიორგი ღაღანიძე ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს. ვაპროტესტებ ფაკულტეტზე არსებულ კლანურ მმართველობას. ჩაატარეს კონკურსების შედეგად ღირსეული პროფესორ-მასწავლებლები ფაქტიურად დატოვეს მიღმა, კონკურსის თანამდებობების მიღმა. ამას დაერთო უკვე ის, რომ ფაქტიურად ვერც აკადემიური საბჭოს არჩევნები, ვერც წარმომადგენლობის საბჭოს არჩევნებში ვერ გადის კანდიდატურა, ვინც მათ კლანის ინტერესებში არ შედის. ყველა მათგანმა მიიღო მონაწილეობა აკადემიურ კონკურსებში, რომლებშიც ვერ გავიდნენ, ამდენად რაღაც გარკვეული მათი გაღიზიანება შესაძლებელია ამას უკავშირდება. სახელმწიფო უნივერსიტეტში დანიშვნით საერთოდ არავინ არ ინიშნება გარდა ადმინისტრაციული თანამდებობისა. რაც შეეხება აკადემიურ თანამდებობებს, ხდება კონკურსების ჩატარება. კომპანია Zero Density TV ვირტუალური სტუდიის პრეზენტაცია გამართა და საზოგადოებრივ მაუწყებელს კომპიუტერული პროგრამა წარუდგინა, რომლის საშუალებითაც სტუდიის მოწყობა ვირტუალურად არის შესაძლებელი. კომპანიის წარმომადგენლის თქმით, პროგრამა საკმაოდ რეალურ სურათს აჩვენებს. Zero Density-ის ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობს, როგორებიც არის BBC, Sky News და TNT. ჩვენი კომპანია საკმაოდ პროგრესულია და მაქსიმალურად აახლოვებს ვირტუალურ სამყაროს ნამდვილთან. ძალიან დიდ ბიბლიოთეკას მოიცავს ეს პროგრამა და ამიტომ იგი ძალიან სწრაფიც არის. ჩვენი კომპანია 5 კონტინენტზე მუშაობს და თანამშრომლობს ისეთ კომპანიებთან, როგორიც არის TNT, BBC, Sky News და სხვა მრავალი. ჩვენ ბაზარზე 2016 წლიდან ვართ და უკვე 62 კლიენტი გვყავს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. ეს კომპანია ეხლა ძალიან მოწინავე ტექნოლოგიას იყენებს. მათ შორის იყენებს ამ Unreal-ის engine-ს, ეგრეთ წოდებულს, რომელიც ფაქტურად იძლევა ამ გამოსახულების 3D გამოსახულების ძალიან მაღალ ხარისხს. ამით არის ძალიან საინტერესო. შესაძლებელია როგორც ესეთი ზლავრი გრაფიკული იარაღი გამოვიყენოთ ეთერებში მომავალში, ამაზე ვფიქრობთ. რა იქნება, როგორ იქნება. ახლა კი ბიზნეს პარტნიორის თემების შესახებ გავიგოთ, ნიკა მუკბანიანი გაგვაცნობს მოკლე ანონს. ნიკა, მოგესალმები.
ლიზა, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს ტურისტული სეზონის მიმდინარეობაზე ვისაუბრებთ. გავიგებთ, რამდენად არის დატვირთული აჭარის რეგიონი რუსეთის მხრიდან ავიამიმოსვლის აკრძალვის ფონზე და ასევე გავარკვევთ, რას გეგმავს ტურიზმის ადგილობრივი ადმინისტრაცია და რა ღონისძიებებია დაგეგმილი. ასევე ვისაუბრებთ თურქეთთან 10 წელი გავიდა, მას შემდეგ რაც შეთანხმება გაფორმდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შესახებ, როგორ იყენებს ქართული მხარე ამ შეთანხმებას და ადგილობრივი მწარმოებლები. და ბოლოს გეტყვით ასევე კანონში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი უნდა ამოქმედდეს 2020 წლიდან და გავარკვევთ კონკრეტულად, რას გულისხმობს ადგილობრივი მეწარმეებისა და იმპორტიორებისთვის ეს დოკუმენტი. რამდენიმე წამში ვართ ეთერში, ასე რომ დარჩით პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. წარმატებულ ეთერს გისურვებთ ნიკა, მოამბის 3 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებულია. მადლობ ყურადღებისთვის.